ჭიდაობამ შულდასნებამ ძნელოსნობა თბილისის ცენტრალური ქუჩა საბრძოლო ხელოვნებისა და ქართული სამოსის ფესტივალის ჩასატარებლად რამდენიმე საათით გადაიკეტა. ღონისძიება დღეს პირველად ჩატარდა რუსთაველის შემდეგ ფესტივალმა რიყის პარკში გადაინაცვლა. მასშტაბური ღონისძიება შავფაროსნების ფილმის პრეზენტაციით დასრულდა. ეს რუსთაველის გამზირი ერთი საათით ნამდვილ ისტორიულ ბრძოლის ველს დაემსგავსა. Საბრძოლო მოქმედებების გაჩაღებამდე მთავარი გზა გადაიკეტა. მონაწილეებმა რუსთაველის გამზირი ფეხით გაიარეს მსოობის მონაწილეებს შორის მხედრებიც იყვნენ. ღონისძიებაში რეგიონებიდან ჩამოსული ქორეოგრაფიული და ფოლკლორული ანსამბლები მონაწილეობდნენ. ყველა გუნდმა თავისი სადროშო წარმოადგინა. მოვიწვიოთ მთელი თბილისი და მთელი საქართველო და ქართველობა, საქართველოს შვილები, საქართველოს მოსახლეობა, ეროვნული სამოსები და შედეგს თქვენ შედავთ. რამდენიმე ასეული არის, თუ არა ათასეული მაინც დღეს გამოსული. საქართველო არის ტრადიციული ქვეყანა და ის ტრადიციები, რომელიც მივიცებულია, უნდა აღდგეს. ვფიქრობ, ის ინტერესიც არის საზოგადოებისგან და ეს ცვლილება, რომელიც ერთ საათიანია და დისკომფორტს არ შეუქმნის საზოგადოებას, ყოველთვის უნდა არსებობდეს და რა თქმა უნდა ამაში ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. საბრძოლო ხელოვნების დღესთან ერთად 29 სექტემბერი მონაწილეებმა ეროვნული სამოსის დღეზე დაქციეს. დაფუძნდეს რა წელიწადში ერთი დღე, რომ იყოს ქართული სამოსის დღესასწაული. მონაწილეებს ყველანი ივლის ქართულ სამოსში. რუსთაველის გამზირის შემდეგ ქართულ სამოსში გამოწყობილმა სიმბოლურმა მებრძოლებმა რიყის პარკში გადაინაცვლეს. შავფაროსნებმა ქართული საბრძოლო ხელოვნების ილეთები წარმოადგინეს შეჯიბრებები. მშვილდოსნობაში, ჭიდაობასა და მძლეოსნობაში გაიმართა. აქვე გამოფენილი იყო ძველი ქართული კოსტუმების ასლები სპექტაკლებიდან და კინოფილმებიდან. სტუმრებს მხედართმთავრების გიორგი მაზნიაშვილისა და გიორგი სააკაძის პირადი ნივთების და თვალიერების საშუალებაც ჰქონდათ. მაზნიაშვილის სახლ-მუზეუმიდან დღეს ჩამოტანილი გვაქვს მისი ფოტოსურათები და მემორიალური ნივთები. ეს წიგნები არის მისი საკუთარი მოგონებები და ბრძოლა ბათუმისათვის. პირადი ნივთები არის ჭოგვერდი და დანა, რომელიც ხმალი იყო, მაგრამ მე დანაც გადააკეთეს. საბრძოლო ხელოვნებისა და ქართული სამოსის ფესტივალი წელს პირველად ჩატარდა. ღონისძიების ორგანიზატორებს სურვილი აქვთ მსგავსი თეატრალური სანახაობა შეკრება ტრადიციად იქცეს და ის ყოველ 29 სექტემბერს თბილისში გაიმართოს.